კარგია რომ ახალ ციკლს მოსამზადებას მოგებით ვიწყებთ, ბიჭებისთვის თავდაჯერებისთვის ძალიან კარგი იქნება. ვცდილობდით რაღაც ახალი შემოგვეტანა, რასაც ვარჯიშებზე ვცდილობდით რომ გამოგვეყენებინა. რაღაცები გამოდის, რაღაცები არ გამოვიდა. ზეგ კიდევ გვექნება თამაში. ძალიან კარგია რომ კარგი სპარინგ პარტნიორი ყავდა, ძალიან სწრაფი გუნდი იყო. რა თქმა უნდა, ვიცოდით, დამუშავებული ჰქონდა ეს ყველაფერი. კიდე ერთი ის რომ მომენტების რეალიზება სამწუხაროდ კიდე არ ქონდა ისეთი როგორც ჩვენ გვინდოდა, თორე შეიძლება და სხვა ანგარიში ყოფილიყო, ასე რომ ესეთი ამხანაგური თამაშები ზუსტად ემსახურება იმას, რომ აი ჩვენ რაღაც ახალი დავნერგოთ, ახალ ფეხბურთელებს შანსი მივცეთ და შემდეგ თამაში მინდა რომ კიდე ის მოთამაშეები გამოვცადო, ვისაც ნაკლები დრო ქონდა და მოკლედ დიდი დრო გვაქვს იქამდე ოქტომბრამდე. უნდა გავაკეთოთ ყველაფერი, რომ სწორი შემადგენლობა შეირჩეს და ისე ჩვენ ფორმას დაუბრუნდეთ, რაშიც ვიყავით ევროპის ჩემპიონატს. ევროპის ჩემპიონატის შემდეგ პირველად შევიკრიბეთ, რთული თამაში გამოვიდა, აზერბაიჯანის ნაკრები საკმაოდ კარგი გუნდია. როსაც შეეხება, ბედნიერი ვარ, რომ გოლით დავეხმარე ნაკრებს გამარჯვებაში, მაგრამ რა თქმა უნდა, გუნდური გამარჯვება პირველ ადგილზე არის. პირველ რიგში ნამდვილად კარგია რომ მოვიგეთ 4-2. საკმაოდ კარგი თამაში გამოვიდა. ნახეთ რომ 3-2 მიმდინარეობდა და ბოლოს 4-2 საკმაოდ კარგი გუნდია, მინდა აღნიშნო. აზერბაიჯანის ნაკრები, რომელიც ვითარდება ესე ნელ-ნელა ეტაპობრივად, ჩვენ რა თქმა უნდა მემზადებით სოფლიოს შესარჩევისთვის, რათა სოფლიოზე მოვხვდეთ, გავტეხოთ ნავსი ევროპის შემდეგ და რა ვიცი ჩვენი ერთ-ერთი მთავარი ოცნებაა სოფლიოზე მოხვედრა. მაქსიმალურად ყველაფერს ვიზავთ, რაც შეგვიძლია რომ ეს ნაბიჯი გადავდგა და სოფლიო ჩემპიონატი ვითამაშოთ.